პირველი ვიყავი იქა. და ხიდი როგორია? ხიდი არის წვრილია, ესეთი მაღალია. სპეციალურ რაღაცა არის. მიდიხარ და უყურებ იქა ესე რა. რომელ კანიონზე საუბარი? ოკაცე. ო იღებს სურათებს, ცოტა ხელი კი განკარებს მობილური რო არ ერთი ადგილი გაგივარდეს. არის, შეიძლება ცოტა შეგეშინდეს. აი ეს მაგ ადგილზე 1-2 წუთი გაიყინები, მერე წახვალ. რო ერთი ადგილი არის ცოტა რო. რომელი პლაშატკაზე რო გადიხარ? ხო, აი, ძალიან. არა, იქ აი იყო. არა, პლაშატკა ბოლოს არა. ხო. მანამდე არის ერთი ადგილი ზევით არის. ხო არ ადიხარ? იცი რომელი კუთხეს? ზევი და კიბეები რო დაიწყება, უკვე ხო. იქ უკვე შიშის ის აღარა. მანამდეა ცოტა რა. არა, ერთადერთი მობილური ესე გიჭერია, ვაიმე არ გაგივარდეს. აბა კი როცა ავდივართ? აი მის ნომერს დაგიჭერ. მის ნომერს. არა უშევრა, თუ ჩავარდებით პირდაპირ ბუჩქებში. პირდაპირ თხის დაგვრება უკვე. მახვალს და თხილს. მე ისეთი ბედმა კაკაციად დავეცემი. არა, ეხლა თხილები წავიდა. აი, თხილზე დავა. ყველაფერს როგორ შენაძლებ, მაგრამ არა, გოგეთა, სულ სხვადასხვა საკაციაც არის. ერთი ორ თხილსაც განტეხავს ამ აგრევე. შენ არ არის მოსული, ცოტა ხანი არის ჩქაროთი, ჩავარდნა, მაგიტომ უფრო კარგად რომ მოვა, თხილი მაგ დროის. აა, ჯერ ადრეა, ხო? კარგი, დაველოდებით მაშინ. არა, ალერგიულები ვართ, არა ვჭამთ თხილს. შენ ხარ ალერგიული, სხვას არა, კი შენ.